რატომ ვერ ვითარდება გრინვეიში ზოგიერთი ადამიანი? პრობლემა კომპანიაში არ არის. პრობლემა არის ადამიანის დამოკიდებულებაში. გრინვეიში ვერ ვითარდება მხოლოდ იმ კატეგორიის ადამიანი, ვისაც უნდა სწრაფად იშოვოს ფული. ვერ ვითარდებიან ისინი, ვისაც არა აქვს დისციპლინა. ვერ ვითარდებიან ისინი, ვინც არ სწავლობს, არ ესწრება ტრენინგებს, არ ვითარდება, სურვილი არ აქვს მას, რომ რამე ისწავლოს და სურს, რომ მენტორმა გაუკეთოს ყველაფერი ეს იქნება. საკუთარ ეკომარკეტში შესვლა, შეკვეთის გაფორმება, ხალხთან კომუნიკაცია თუ ნებისმიერი რამ. გრინვეიში ვითარდებიან მხოლოდ ის ადამიანები, ვისაც გააჩნია დისციპლინა, ვინც იცის, რომ ყოველდღიურად აქვს საქმე გასაკეთებელი და ყოველ მიზეზ გარეშე აკეთებს ამ საქმეს. ვითარდებიან ისინი, ვინც იცის, რომ დიდი ფული ორ დღეში არ იშოვება და ამას სჭირდება შრომა. ვითარდებიან ისინი, ვისაც აქვს სურვილი სწავლის, ვინც ესწრება ტრენინგს და მტვერსასრუტივით ისრუტავს ცოდნას. კომპანიაში, როდესაც მოდიხარ, უნდა იცოდე ის, რომ კომპანია უბრალოდ ჯადოსნური ღილაკი არ არის, თითი დააჭირო და ყველაფერი უცებ ერთ დღეში აგიხდეს, ინატრო და აგიხდეს. კომპანიას აქვს უდიდესი შესაძლებლობა, მაგრამ ეს არ არის ჯადოსნური ღილაკი. ასე რომ თუ შენ გაქვს ნებისყოფა, თუ შენ გაქვს იმისი უნარი, რომ გქონდეს მოთმინების უნარი, ისწავლო, გქონდეს დისციპლინა, ეს კომპანია სწორედ შენთვისაა. დანარჩენებისთვის გრინვეი არ არის. გრინვეიში განვითარდება ყველა, ვისაც აქვს მოთმინების უნარი. გრინვეიში ჭკვიანი ადამიანები არ ვითარდებიან, ვითარდებიან მხოლოდ მომთმენები. ასე რომ თუ ასეთი ხარ, მომწერე..